ევროპარლამენტში საქართველოს შესახებ მომხსენებელი ქშიშტოფ ლისეკი მიხეილ სააკაშვილმა წმინდა გიორგის სახელობის გამარჯვების ორდენით დააჯილდოვა. პრეზიდენტმა მას მადლობა გადაუხადა საქართველოს მიმართ გამოხატული განსაკუთრებული მხარდაჭერისა და გაწეული თანადგომისთვის, ასევე საქართველოსა და ევროკავშირს შორის თანამშრომლობის გამტკიცების საქმეში შეტანილი წვლილისთვის. დაჯილდოების ცერემონიაზე მიხეილ სააკაშვილმა ევროპარლამენტის მიერ მიღებული რეზოლუციის მნიშვნელობაზე ისაუბრა. დასრულება ნიშნავს. ემიდა ქართველი ხალხის სახელით გადმოგცეთ თქვენ წმინდა გიორგის ორდენი ჩვენი ღრმა მადლიერების ნიშნად. ეს დოკუმენტი ნამდვილად ატარებს ისტორიულ ხასიათს. ამ ეტაპის დასრულება ნიშნავს იმას, რომ საქართველოს ურყევად ჩდება ევროპის მენტალიტეტში, ევროპელების მენტალიტეტში, როგორც ევროპის განუყოფელი ნაწილი, როგორც ევროკავშირის მომავალი წევრი, ამაზე 2-3 წლის წინ ოცნებას არ შეიძლებოდა და ამავე დროს, რაც შეეხება ჩვენს ოკუპირებულ ტერიტორიებს, პირველ რიგში დადგინდა საბოლოოდ ეს მართლაც ოკუპირებულია, მეორე რომ იქ ჩადენილი იქნა ეთნიკური წმენდა და მასობრივი შეცვლა დემოგრაფიული სიტუაციის და ამაზე პასუხს აგებს ის საოკუპაციო ძალა, რომელიც იქ არის განლაგებული, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი სამართლებრივად. ჩვენ ვართ პატარა ქვეყანა, ამიტომ ჩვენთვის სამართლებრივი ბრძოლა არის სრულიად გადამწყვეტი. სამართალი, საერთაშორისო სამართალი, ეს არის ჩვენი ბრძოლის მთავარი ინსტრუმენტი დიდი უსამართლობის წინააღმდეგ. ამიტომ ამ თვალსაზრისით ჩვენმა ხალხმა იცის დაფასება მეგობრების უანგარო მხარდაჭერის, ჩვენმა ერმა ძალიან კარგად იცის მადლობის თქმა. ეს არის ის შემთხვევა, როცა ჩვენ უნდა თქვენ გითხრათ განსაკუთრებული მადლობა. რა თქმა უნდა, ეს მადლობა ეკუთვნის ასევე მთელ ევროპარლამენტს, ამ შემთხვევაში თქვენ წარმოადგენთ ამ ორგანოს აქ. მაგრამ ეს არის თქვენ ასევე წარმოადგენთ თქვენ ქვეყანას პოლონეთს. მე ვფიქრობ, ეს არის გაგრძელება იმ დიდი მეგობრობის ასევე, რომელიც ჩვენ ერებს აკავშირებს, იმ ჩვენი საერთო ბრძოლის. ეს არის ყველაზე ნათელი დადასტურება, რომ მაგალითად ქართველი ოფიცრების სისხლი, რომელიც იბრძოდნენ პოლონეთისთვის, ტყუილ არ დაღულა. რომ ეს არის ის, რაც ახლა აღმოცენდა, არის მათ შორის ჩვენი გმირების, პოლონელი გმირების ერთობრივი ბრძოლის შედეგი. და ესეც განსაკუთრებულად ფოტოგრაფიულ მახსოვრობით დარჩება ჩვენი ხალხის ისტორიაში. It's a really great honor. ჩემთვის დიდი პატივია წმინდა გიორგის სახელობის გამარჯვების ორდენის მიღება. ეს თითქმის მთელი ევროპის პარლამენტის ძალზე მნიშვნელოვანი ხმაა. პარლამენტისა, რომელიც ამბობს, ჩვენ საქართველოს ევროპის ნაწილად აღვიქვამთ, ჩვენ საქართველოს აღვიქვამთ ისეთ სახელმწიფოდ, რომელიც ევროპულ ღირებულებებსა და პრინციპებს იზიარებს, მათ შორის დემოკრატიას, ადამიანის უფლებებს და ასე შემდეგ. ბატონო პრეზიდენტო, გისურვებთ ყველაფერს საუკეთესოს და წარმატებას თქვენ და თქვენს ქვეყანას.